გაგიცნოთ ჩემი სკოლის მოსწავლეები, მე-12 კლასის მოსწავლეები და გქონდეთ კომუნიკაცია, სადღაც არ შეხვდეთ ერთმანეთს, უბრალოდ იცნობდეთ მაინც ხო, რომ აი ეს ჩვენი რაიონის ამადამ სკოლის მოსწავლეა. სახეზე მაინც ვიცნობდეთ, შეიძლება სახელები ვერ დავიმახსოვროთ ერთმანეთის, მე თვითონ მაქვს ეს პრობლემა, მაგრამ ცნობით მაინც უნდა ვიცნობდეთ ერთმანეთს. მოგძანდით. ისიც ზუსტად მაქვს, კარგად მაქვს გააზრებული, რომ შეუძლებელია ეგრე შეხვედრით დავიმახსოვროთ თუნდაც სახელები, ან სახით დავიმახსოვროთ, ხო? ზოგს შეგვიძლია, ზოგს შეგვიძლია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში სოციალური ქსელები არსებობს და იქიდან შეგვიძლია რომ უფრო მეტად დავახლოვდეთ ერთმანეთს და გაიცნოთ ჩვენი მეზობელი სკოლა, ქვემოქმედი საჯარო სკოლა. ეს ინიციატივა გამოიჩინეს ოღონდ მასწავლებელმა, ქალბატონ ნათლიანა, ქალბატონ ვანცამ, ასე რომ მინდა რომ ჩვენც ვესტუმროთ ერთდროულად მათ სკოლას და უფრო მეტად გავამყაროთ ის ურთიერთობა, რაც ახლა დავიწყეთ, ხო? რასაც დავიწყეთ, უკვე დაწყებული არის. ამიტომ ურთიერთობაზე ძვირფასი ადამიანებს ამ ცხოვრებაში არაფერი არ გაგვაჩნია. სწავლით შეიძლება ვისწავლოთ, ათასდები ვერ ვიყოთ, მაგრამ ადამიანის ფაქტორი ყოველთვის უნდა დავრჩეთ თითოეულ ჩვენთაგას. უნდა გვიხაროდეს მეზობელი სკოლის წარმატებები ყოველთვის, უნდა გვწყინდეს მათი წარუმატებლობაც. რა თქმა უნდა, ესე ხდება ხო ცხოვრებაში, ხან მოვიგებ, ხან წავაგებ, ხან მოხდება, ხან მოხდება, მაგრამ ერთმანეთის ადამიანური ფაქტორი ყოველთვის უნდა გვესწრაფოს. ამიტომ ძალიან გთხოვ აქ შეიქმნა მშრალთა ახალი კონტაქტური დასახლება. სოფელი ქვემოქმედი. მოგვიანებით შეარჩა დასახლება აღმოსავლეთ საქართველოს სხვა მთიელები. ქიუთი დამაყენებით, ხევსურები, სიესკაუდის ნაწილის ქართული მოსახლეობა, რომელმაც შექმნეს სოფელი ზემოქმედი და ადგილის კალთა. შეიქმნის მეუღლე მშრალთა დასახლება დაიწყო 1900 წლიდან, ხოლო ესწრებოდა 1900 წლებში მიმდინარეობდა თუმცა მცირე მოსახლეობის აღმოჩნდა ყოველდღე ხდება და მეტად უკანასკნელს ძველებია. შავრები ასევე დასახელება უნივერსიტეტის სულდა განსაკუთრებით რუსეთის ტერიტორიაზე და ეცნებოდნენ შავრებს. ამიტომ შავრება დახმარების პროგრამის შავრებას, რომელიც იურიდიულად ეხმარება მათ, მაგრამ მათ წავლის შექმნისა იგი მათ გადაასახოს შავრები. იგი უბრალოდ ეხმარებოდა იურიდიულად. ასევე მეორე პრობლემა აღმოჩნდა, რომ მეცხვარეობის აპრეტოებს განსაკუთრება, რადგან ტერიტორიები იყო ბევრი შემოსავლები, მაგრამ შავრები ყოველთვის დასახელებდნენ ხალხს. ასევე ისტორიულ ყავშარშანის არჩევის შემდგომ ვაჟებს შავრებმა გადაასახა შავრების შეცდომა. გულწრფელ ღიმილს გაჩუქებს და შენთვის სითბოს ასხივებს, ვინც არასდროს არ დაგდოვებს. მის სახელს გულით ატარებ, წლები და დრო არ გადადეს, დიდებიც არა, ცალი ხალხი არა, უბრალოდ ხა ეგრე მოდიოდა.
ანუ მაინც გასაკეთებელი კა? თუ ვიცი ტრადიციაა. ანუ დღესაც ესე კითხვა მათთან ჰქონდათ საცხოვრებელი სახლები, ისინი ვაგონებში ცხოვრობდნენ. იმ დროს არ კარგი იყო არ ჯური და არ წყალი. წყალი იყო საკმარისი. აჭარელ ხალხს მდინარე ალაზიდან მოჰქონდათ წყალი და ხილბოსტნეულობა. აჭარლების ჩამოსვლისადმი სამხატვაროში ცხოვრობდნენ კახიდან გადმოსული მშენებლები. მათ თავიდან გართულება ჰქონდათ ტერიტორიებისა და მიწების შეკეთების მაგრამ ეს პრობლემები მოგვარდა და ისინი დაახლოებდნენ. მათ შორის ახლოურთიერთობებით გაჩნდა. როგორც აღნიშნება, ნახტობა, მეზობლობა, კლასიკა და ასე შემდეგ. სამხატვრო ხშირად აწყვეტებოდა სოციალურ და ეკონომიკურ პრობლემებს. ეს იყო ჯვარის გამოწვეული მოსავლის დაზიანება, სოფლის მეურნეობის პრობლემების შეფერილობა. დროთა განმავლობაში სოფელში ხალხის რაოდენობა მიღება და 2020 წლის აპრილის სოფელში ცხოვრობს 1500 ადამიანი. ზოგი ჩამოგვიწერთ ავეთ კონტაქტი სოფელში ჩამოსწარდი ერთი ეხლა სამგულო ჩამოვლი ძალიან ბევრი. კი, ჩამოდიან ხოლმე, ეხლა ჩამოსახლებულების არის საფასეზე და დაბუდა ერთი. ძალიან კარგი ურთიერთობა ეხლა აი რელიგიაში და იმაში ეხლა სამხატვაროში ხო არის იმიგრანტებისა და ადგილობრივების ის მაგრამ ჩვენ მე რაც მახსოვს ხოლმე დავამთავრე და დავიბადე იქ და ყველაფერი აბსოლუტურად არანაირი რაღაცა გადახრა იქით აქეთ რა ისეთი ურთიერთობა მე როცა თუ ხედა სადმე დავინახავ შეიძლება რა ვიხო რაღაც ბევრი რო ილაპარაკო შეიძლება პირი დავიწყო ისე მიყვარს თემოქედი ხონდ ერთი სალოცავი ერთი ჯერ იქით კობახჩოში ბავშვები რომელიცაც კობახჩოდან ასეთი ავდამტმა ის მე ერთად დავდიოდი და მე აქეთ თელის ყალზე პატარა ის ჩვენც იქ სალოცავი ავაშეთ როგორც ეხლა წინა გიორგი სალოცავია მაგრამ იქ მხელა არის რომ შეცვლა თქვენ ხო დადიხართ იქა დაიჯერა ხარ ხო ერთად დავდიოდი ყველა ერთად აბსოლუტურად ძალიან კარგი ურთიერთობა ფშავლებთან და ბერძნებს არ ვიცი მე რამდენი ფშავლისგან გამიგია აი ნათელა ბებიაშვილი ну დღესაც ხოცხალი ადგილას რომლებიც წელიწების სადგომი იყო იქ დასახლდნენ. ასე დაიწყო პირველი დასახლება სამხატვაროს ტერიტორიაზე მე-20 საუკუნის 30-იან წლებში. საინგილოს გადმოსახლებულის მოსახლეობა სამუდმად დაასახლეს. სამივე უდრის დასაწყისში წყარო მოდიოდა. სამივე სამი წყარო ასე დაერქვა სოფლის სამხატვარო. სამხატვაროს სტატუსი 40 წლებში მიიღო. მოსახლეობის სიმცირის გამო 1980 წლამდე სოფელში მხოლოდ დაწყებითი კლასები იყო. სამწუხაროდ არასწორი ტერმინია, როცა სამწუხაროში გადმოსახლებული ქრისტიანი საქართველოს ქერელებს ინგილოებს უწოდებენ და იანგილა ეგზოების თურქულის სიტყვაა და ახლა თურქულ შეცვლის ნიშნა. შესაბამისად ქრისტიანი ქართველი ვერავინ იქნება ინგილო. ინგილოები ცხოვრობენ ბელაქმის რაიონში, სოფელ ითითავაში, ზაქათალის რაიონის სოფელ ალიაბადში. ოღონდ ამ სოფელში არიან ქრისტიანები, ქართველები. გადმოსახლებული ქართველობას არ დავიწყებიან წამლევოთ ეკლესიის ზარი, რომელიც ისტორიული დატვირთვა აქვს. სამხატვაროებისთვის ის გადმოსახლებიდან დღემდე კიდია პირველ დასახლების ცენტრში. ძველი სკოლის ადგილას და ირეკება გარდაცვალების დროს.
ხანძრის დროს და სოფლში მნიშვნელოვანი მოვლენების დროს. სოფელში წმინდა გიორგის სახელობის ნიში აშენდა 1991 წელს. ძალიან ბევრი ისეთი რაღაცები ხდება, რაც უბრალოდ არ მიწებინებს იქაურებს. კი ბატონო, რა თქმა უნდა. და მართლა ძალიან ცუდი ტერმინია, როდესაც ფერებს ნახენ ინგლისურად. რომ ახალ ჯულშეცულ მუშაობაზე არ არის მიწიდან მოვიდა ის არავის არ შეუძლია რომ შეგეკიდა მე ვარ ქაური ფესვები მაქვს და ჩემს ყველაფერს წევს აბსოლუტურად მართლმადიდებლურ ქრისტიანობას არავის არ შეუძლია ძალიან ერთი ფაქტია მაგინოს რომ იყო დავა ორი შეხვედრთან დაკავშირებით ერთადერთი ქრისტიანები და ერეჩიტა ჩვეულებრივ მარტივი პრობლემა და ეს აჭარლებს ეკო მიგრანტებს თუ გაქვთ ურთიერთობა ბაქურთან შავლებს თუ გაქვთ ურთიერთობა შავლებით ჩადიან ხშირად როგორც თქვენ თქვით აი ესეთ რიტუალურ ენებზე დღესასწაულებზე ძირითადად არც ერთ ხატობას არ აცდენენ ესენი მთლიანი ოჯახებით აიკრიბებიან ხოლმე ასე რომ ვთქვათ და მიდიან საკლავებით ხატობებში და ფშავის ისეთ მიუდგომელ ჭიუხებში მე უნდა ვლაპარაკობდე ფშავლებს მე მყავს მაგალითად დეიდა ჩემის ხმარი არის თვითონ ქიური არის და ვიცი ანუ როგორი ტრადიციებით აქვს როგორი თითქოს არც ერთ დღესასწაულს არ ტოვებენ მithumetes გვარის დღესასწაულს გვარის წარმომადგენლები მთლიანი ოჯახებით ბევრი ძალიან მიდის როგორ კი ხარ როგორც ეწეოდნენ ყველა დილოცა ყველა Thank you.